ვიდეო ლაივში მინდა რომ დღეს ვილაპარაკო საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, რაც საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში ხდება. თქვენ მოდით ახლა რა პირდაპირ გადავალ საკითხზე, რა თემა მინდა გავარჩიო. ამიტომ მოგვიანებით შემომიერთდება დანარჩენი და გაიგებს რაშია საქმე. ის ფაქტი, რაც მოხდა, ნათლად წარმოაჩენს დღეს საქართველოში დამყარებულ პოლიტიკურ მდგომარეობას და საერთოდ რა სიტუაცია ტრიალებს და როგორია დღევანდელი ხელისუფლების შეხედულება ზოგადად საქართველოს მოსახლეობის ცნობიერებაზე და ჩვენს ყოფაზე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ არსებობს ესეთი ხორცმეტი წარმონაქმნი ვინმე იაგო ხვიჩია, რომელიც თავს პარლამენტარს უძახის და ივანიშვილის წყალობით ეს თოჯინა, მისი თოჯინა, ოპოზიციური თოჯინა, რომელიც განცხადებულად ამბობს იმას, რომ მომხრე არის ქვეყანაში სიძვის დაკანონების, საქართველოს მოქალაქეების, ახალგაზრდა მოქალაქეების პასუხისმგებლობისგან განეიტრალებას ახდენს, რომ ამბობს, რომ თურმე შეიარაღებულ ძალებში ახალგაზრდებმა არ უნდა იმსახუროს და სამშობლოს დაცვა არ უნდა იყოს პრიორიტეტი მათთვის და კიდე ბევრი იდიოტობებს ამბობს, ამასთან ამის გამოკლებით ის კიდე აცხადებს, რომ თურმე მნიშვნელოვანი საკითხი არის ძალიან, რომ აი ისა წამალთან მიმართებაში მოხდეს ლიბერალიზაცია კანონის. სერიოზული ხორცმეტი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. მე ვიტყვი, რომ ეს არის ჩვეულებრივი მტერი ჩვენი საზოგადოებისთვის, მაგრამ ვინ მფარველობს ამას, როგორ მფარველობს, ვინ იყენებს ამას, ეგ კიდე ახლა განხილვის საგნად მინდა ვაქციო. ერთი წუთით მე მინდა რომ ჩავთო გრანტი კალათება მინდა ჩავთო და მოკლედ რაშია იცით საქმე, სულ რამოდენიმე დღის წინ აი ეს ნაძირალა სცემეს და ყველაზე დიდი უბედურება რაც არის, ხო, რაც მინდა აღვნიშნო, გახლავთ ის, რომ აი გამოდის და ლაპარაკობს ტელევიზიით, რომ თითქოს ის სასამართლოში არ წავა, თითქოს ის ისეთი მაგარი ბიჭია, რომ ვიღაცას ხელით გალახავს, პარლამენტარი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოს წევრი. პირველი ემიჯნება საბართლებრივ ნაბიჯებს. მაგრამ ახლა რა არის, რა მიგვიყვანა აქამდე ჩვენ თვითონ ერი, რომ უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოს წევრს ასეთი დამოკიდებულება აქვს ნიჰილისტური, არაფრის მქნელი და არაფრის მთქმელი. რა მაგალითია ეს საზოგადოებისთვის და ზოგადად რასთან აგვაქვს საქმე, სად არის პოპულიზმი, მინდა გავარჩიო და სად არის თვითონ ზოგადად სახელმწიფოებრივი მიდგომა და რა ხდება. ივანიშვილმა ყველაფრის თავი და თავი არის ივანიშვილი. ივანიშვილმა შექმნა თოჯინები. მათ შორის მოგეხსენებათ, როგორ თოჯინებით შექმნა ძალაუფლების დასაკავებლად გარკვეული პარიტეტია საჭირო, რომ ლეგენდები მოყვეს და ზღაპრები დემოკრატიაზე და ამ კონტექსტში საჭირო იყო იაგო ხვიჩიას პერსონა შექმნილიყო და გამოარჩია ესენი ნაცმოძრაობას მიაყენა ამითი დარტყმა თავის დროზე ივანიშვილმა და პლუს ამას გამოიყვანა თოჯინად მანიპულატორად. რა შეიძლებოდა ამ კაცისგან შექმნილიყო საზოგადოებრივ აზრზე ზეგავლენისა და რაღაცა იმის მოსახდენად, მანიპულაციების მოსახდენად, ხო? შეუქმნა გადაცემა. ჯერ ვერ გაიგებ ეს ჟურნალისტია, პარლამენტარია, ვინ არის ზოგადად რა წარმონაქმნია. მხოლოდ და მხოლოდ ასეთ როლში შესვლას ხელს მოაწერს ნაძირლები. ჯერ ერთი ვინც არ უნდა იყოს მოღალატე, იქნება ეს ნაცმოძრაობის წევრი თუ ქართული ოცნების წევრი თუ ვინც არ უნდა იყოს, მოღალატეს სახელი არ შეცვლია, რაც ქრისტე გაყიდა იუდა მის მერე. მოღალატეს ქვია იუდა გამყიდველი ყოველგან იდევნება ესეთი კაცი. ამით მე იმას ვამბობ, რომ ნაცები კარგები და სწორები არიან. უბრალოდ როგორ თვითონ მეთოდებითაც მოქმედებდნენ, ხო? იმ საშოში რა, ნაცმოძრაობის საშოში წარმოქმნილი არსება, ჩვეულებრივ გახდა ბიძინა ივანიშვილის თოჯინა. და აი ამ თოჯინით, ზუსტად აი ამ თოჯინით
ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო დაკომპრომატება და გავრცელება საპატრიარქოს მიმართულებით თავისი გეგმების, სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, თავისი გეგმების პუტჩისტების მიმართ, საკუთარი გეგმების და ეს როგორ იწყება, იცი? როგორ იწყება, იცი? ბიძინა ივანიშვილის მიდგომები გამოიყვანს აგერ ხვიჩიას, აგერ იმედის ტელევიზია ყავს, აგერ ვიღაცა ყავს და დაიწყებს რა მოქმედებას. დღეს საქართველოში არის სრული აღრევა საპატრიარქო იბრძვის ხელისუფლებისთვის, ხელისუფლება იბრძვის ტოტალური ძალაუფლებისთვის, ნაცმოძრაობა იბრძვის ხელისუფლებისთვის და დანარჩენი პარტიები იბრძვის თვითგადარჩენისთვის. ანუ პოლიტიკურ ზეგანზე ტიპტივისთვის. და რა ხდება? ხდება ის, რომ დღეს საპატრიარქოში ეგენი უმრავლესობა რა თქმა უნდა, მათი იღებენ დავალებებს რუსეთის ფედერაციიდან. ну არის ახლა სასიხარულო ფაქტია თუ გულსატკენი ფაქტია ჩვენი ისტორია და ამას ვერ გავექცევით ვერსად რომ თავის დროზე საქართველოში სერიოზული ფეხი ქონდა ამ უწყებებს საბჭოთა კგბ-ს უწყებებს და რა თქმა უნდა იმან დაიტოვა თავისი ნომენკლატურა იქ და დღეს манипуляციას ახდენს ამით როდესაც ხელისუფლებაში რაღაცა არასწორად მოხდება ყოველთვის ხდება საპატრიარქოდან ან გამიჯვნა ამ პროცესების რაც რუსული ინტერესებისაც წინააღმდეგოდ ხდება ან დაპირისპირება ამ ყველაფრის ამიტომ იქ რაღაცა ეს ფაქტი ვერ შეჭამდნენ ვერ გაიყვეს და დაიწყეს დემონსტრირება საკუთარი ძალაუფლების და ძალის ამიტომ ივანიშვილმა გადაწყვიტა რომ შეახსენოს იქ ილია მეორეს რეალობაში ისტორია ქვეყნის ისტორია ბჭყალებში ეგრეთ წოდებული ისტორია ვინა როგორ არანაირად არის და ასე შემდეგ და მოიყვანეს აგერ ხუჩიას ეთერში და დასვეს ქრისტეფორე წამალაიძე რომელიც სვიად გამსახურდეს თანამებრძოლი იყო მის სასულიერო ვითარებაში იჯდა მისი მოძღვარიც იყო სხვათა შორის სვიად გამსახურდიას გარკვეული პერიოდი და გარკვეული ისტორიის მატარებელი ადამიანი ნამდვილად არის ახლა რა არის იცით თუ ვინმეს გონია რომ იაგო ხვიჩია არის ის პიროვნება რომელსაც შეუძლია საქართველოს ისტორიაზე ილაპარაკოს მის დაბადებაზე ილაპარაკოს მის ყოფაზე ილაპარაკოს მის მომავალზე ილაპარაკოს ის უკვე ჩადებულია სერიოზულ პრობლემაში და ის უკვე ზის სერიოზულ პრობლემაში მაგრამ ფაქტი ხო სახეზია რა ქრისტეფორე წამალაიძეს რო არ ელაპარაკა საპატრიარქოზე რანი იყვნენ ესენი რას ჩადიოდნენ ნუ პიდარასტია გარყვნილება მამაძაღლება მოკრთამვა კვლელობის ორგანიზება თავისთავად რა ქრისტეფორე წამალაიძეს რო არ ელაპარაკა ეს არ ვიცოდით რა სიანიდი მაგათმა არ მოხარშეს საპატრიარქოში რა საპატრიარქო არ ითვისებს საზოგადოების თანხებს და არ ჭამს და მილიონერები არ გახდნენ იქ ჯიპებით არ დადიან და გაღატაკებულ მოსახლეობაში სხვა ფენად რო წარმოიქმნენ საერთოდ და არც ერთ ნაბიჯზე არ უდგანან ერს 2,800,000 კაცია ქვეყნიდან განდევნილი და მხოლოდ ესენი გრძნობენ იქ თავ კარგად რა ნუ ამაზე ახლა დეტალურად ამის ყველაფრის ჩაღრმავება იქნება სერიოზული ჩიქში შეყვანა ამ საუბრეს, იმიტომ მე დღეს არ მსურს მაგათ საეკლესიო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, საეკლესიო ნაკლებად, საპატრიარქო პოლიტიკაზე ვილაპარაკო, მაგრამ ქრისტეფორე წამალაიძემ ამ იდიოტის ეთერში ილაპარაკა ჩვეულებრივ ფაქტებით, ვინ პედერასტიისთვის იყო დაჭერილი საბჭოთა კავშირის დროს, როგორი იყო საბჭოთა კავშირის მოდგომა, როგორი იყო საბჭოთა პოლიტიკა, საერთოდ რელიგიური საბჭოები, როგორი იქნებოდა, რომელიც იყო კგბ-სთან ასოცირებული ჩვეულებრივი ორგანიზაციები და მათ შორის კგბ-ს ესეთი ორგანიზაციები არ ყავდა მხოლოდ და მხოლოდ მართლმადიდებლურ რელიგიაში. იქ მუსულმანურ მიმართულებაზე, მუსულმანურ ქვეყნებში კიდე თავისი წარმომადგენლები ყავდა და ისინი აჯამებდნენ თავიანთ ინტერესს საბჭოთა კგბ-ს პოლიტიკის მიხედვით, რაც აწყობდა იმ შემთხვევაში იმ გეოპოლიტიკურ სამწყსოს. და ილაპარაკა ქრისტეფორე წამალაიძემ ამ გარყვნილებებზე რა და მიდგომაზე, რა თქმა უნდა, პირველი პირის ეკლესიის პირველი პირის მიდგომებზე და როგორ აღმოჩნდა განკვეთილი, როგორ აღმოჩნდა განრიდებული ამ პროცესებიდან და ასე შემდეგ. ილაპარაკა აგენტურაზე. და ნუ არავის არ უნდა უკვირდეს, რომ საბჭოთა კავშირს ყველაზე ძლიერი სადაზვერვო სამსახური რაც ყავდა, ნუ ლაპარაკობ ამას, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ყოფა არის, ჩვენი ყოფა არის ეს. ეს არის ჩვენი ყოფა. ის ნომენკლატურა, რომელიც გადმოვიდა დარჩა, ეს არსად არ წასულა, ხო? ის ჩვეულებრივ მოდის და მოდის დღემდე და გვტკენს, ის ჩვენ ყველას გვტკენს, იმიტომ რომ დღეს ეგრეთ წოდებული საპატრიარქოს პოლიტიკის გამო
ეს ნაძირლები, ნაცები და მასთან აფილირებული ძალები ჩვეულებრივ დისკრედიტაციას უკეთებენ ცდელობა აქვთ ეკლესიის და მორწმუნეების და ქართველი ერის სულიერი მწამსის დისკრიმინაციის და დისკრედიტაციის. და სწორედ ეს იწვევს ამას ასეთი თვალში საცემი გადაგვარებები, ამიტომ შეახსენა ამითი ახლა ილია მეორეს და მის გარემოცვას, რომ თქვენ ეს ახართ. ივანიშვილმა გააკეთა ეს ჩერეს ხვიჩიას ენით. და ყველამ კარგად იცით, კაცი რომელიც წამებულად აღესრულა ქვეყნის პირველი პრეზიდენტი საქართველოსთვის, ივანიშვილს, მისი უფროსი შვილი კოკო გამსახურდია დანიშნული ყავს ახლა საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორად, მე არანაირი საწინააღმდეგო არ მაქვს ამ ფაქტთან, იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი კოკო გამსახურდიაზე სუფთა კაცი იქ არ მისულა საქართველოს დაარსების დღიდან, სახელმწიფოებრიობის მოპოვების დღიდან. ეს უნდა ითქვას, ეს უნდა ვილაპარაკოთ, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ ფაქტია რა. მანამდე კოკა გამსახურდია სანამ მივიდოდა იქ მეტრაკეების და პროჭების მეტი არავინ არ იჯდა იმაში, რა ქვია, ბიბლიოთეკაში. მაგრამ ივანიშვილის პოლიტიკა ასეთია, ერთი ძმა დანიშნა თანამდებობაზე იქ და მეორე ძმა დააინვალიდა, ცოტნე გამსახურდია. ცოტნე გამსახურდიას მიმართებაში რაც არის მომხდარი, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პასუხისმგებლობა, ერთუიან გაირკვევა ეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცოტნე იყო ისეთი კაცი, რომელიც მამამისის სულის პატრონი იყო, მისი იდეების მიმდევარი ბოლომდე, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ დისიდენტური ცხოვრებით მაცხოვრებელი კაცი იყო და ის არ ეგუებოდა, რა თქმა უნდა, ამ ოლიგარქიულ სისაზიზღრეს და ურტყამდა ამ ხელისუფლებას რა და საზოგადოებასთან იყო ახლოს, იმიტომ არავის არ ჭირდებოდა ესეთი ადამიანი პრეზიდენტის შვილი დისიდენტური სისხლით და ჩაძირეს რა, დააინვალიდეს და გამოიყვანეს მდგომარეობიდან. ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა ის, რომ ერთი ძმა იქ დანიშნა, ერთი ძმა დააინვალიდა, მოთამაშეები აკუზით, წამალაიძე იქ დაუჯინა ეთერში, ელაპარაკება ხვიჩიას და წამალაიძის ენით საპატრიარქოს, საპატრიარქოში კიდე სისაზიზღრეები ხდება. მე მინდა გითხრათ, სათითაოდ მინდა გითხრათ, რაც მოყვა ამ ფაქტებს. გამოვიდა ხვიჩია, დაახლოებით ამ ეთერიდან ერთი კვირაც არ არის გასული და გალახული პირდაპირ გეტყვით, ჩაპიზდული, აი ამათ ენაზე გეტყვით, გასაზიზღრებული, იქ რაღაცა კონფერენციებს მართავს, გრიგოლიების ეთერში ზის და ყველაზე მეტი მიუღებელი რაც არის, თავი გამოყავს ერნესტო ჩეგევარად. და თავი გამოყავს მაგარ მუჟიკ ბიჭად, რომელმაც თურმე 90-იანებში იცოცხლა და იცხოვრა და თურმე საკუთარი ხელით იცავდა თავის კაცობას და თავის რომელი კაცობის დამცველია ეს გამოყლევებული ივანიშვილის ხურდაში გაყიდული ნაბოძვარი. აი ძალიან რთულია ახლა აქ სხვა ეპითეტები მონახო, როცა უყურებ კუკლას, შემოგდებულ კუკლას და ეს კუკლა ადგება და იმას გმირად გისახებს თავს და გელაპარაკება, რომ ესეთი ვაშკაცი ბიჭია და ლეგენდა დაიდგა როგორ იცით, რომ თითქოს იქ ჯარის თემაზე იყო ვიღაცა მისული, რომლის ძმაც გაამგზავრა მერე ამერიკაში და თურმე აი ამ ჯარის თემის გამო შეწუხებულა ვიღაცა და ხელი მოურტყია იმაზე, რა ქვია, იაგო ხვიჩიაზე. მე გეტყვით, თქვენ რაში არის სინამდვილეში საქმე, ჯარის თემის პრობლემა, რომ საერთოდ ძირს უთხრიან საქართველოს უსაფრთხოებას, ეს ცალკე პრობლემა არის. ხელისუფლება ამას აკეთებდა, რა თქმა უნდა, შეთანხმებით ნაციონალურ მოძრაობის ამ მომხრე ძალასთან, პროაქტიულ ძალასთან, ზუსტად ეს იაგო ხვიჩია იყო ბატონებო, რომელიც უშიშროებასთან ფულს ყოფდა ეგრეთ წოდებული გირჩის თავისუფლების რაღაცა საფარქვეში მიღებული ორგანიზაციით და ახლა აპირებენ, რომ ეს ფაქტი გადამალონ, რომ თითქოს სინამდვილეში რა მოხდა, იცით, საპატრიარქომ განახორციელა თავისი ჩვეულებრივი აქცია, ძალადობრივი აქცია და იმის გულისთვის, რაც ლაპარაკა ხვიჩიამ წამალაიძეს გაარტყეს ხელი მოუტყნეს დედისტრაკი. საქართველოში ასეთი უბედური რაღაცა გვჭირს რა, თანმიმდევრობითი პასუხისმგებლობა, როგორ დგება, იცი? ივანიშვილი იყენებს იაგო ხვიჩიას, საპატრიარქო იყენებს ლევან ვასაძეს, იაგო ხვიჩია იყენებს წამალაიძის სიმართლეს სალაპარაკოდ და ეს ყველას იყენებს, ყველას ხოცავს და საბოლოო ჯამში ქვეყანას არაფერი არ ადგება, იმიტომ რომ ქვეყანასთან მიმართებაში გაღებული სიმართლე არ არის ეს.
ქვეყანასთან მიმართებაში გაკეთებული სიმართლე არ არის ეს. ეს არის პირადი ინტერესებისთვის ინტრიგნულად გამჟღავნებული ნაძირლული რაღაც ისა რა ქვია არაფლის მომცემი აქცია უშიშროებაში დაგეგმილი ჩვეულებრივი აქცია რომელსაც შემოკარგებო გულახდილად გეტყვით რა არანაირი შედეგი არ მოყვება გარდა იმისა რომ დაიწყება საზოგადოებაში ერთმანეთის დაჭმა და ერთმანეთის ავტორიტეტის დაწევა მე რა მინდა ეხლა რო ვთქვა რა გამოდის ხვიჩია და ლაპარაკობს რომ მე არ ვენდობი რუსეთის სასამართლოს კი ბატონო ну ამ იდეაში მე ხვიჩიას აბსოლუტურად ვეთანხმები მაგრამ რა არის იცით იმდენად ცუდად დადგმული სპექტაკლია ისიც კი არ უნდა აღიაროს რომ იმის გამო რაშიც ფული აიღო ხვიჩიამ ის მოხვედრილი ხელი ალალია მისთვის და ფულს ეს იღებს ჩვეულებრივ ბიძინა ივანიშვილიდან არანაირი თქვენ ახლა გეგულებათ საქართველოში კაცი რომელიც იაგო ხვიჩიას ინტერესებს მიყვება წარმოუდგენელია ხალხო ეს არის ჩვეულებრივი ნაძირალა რომელიც 5 სიტყვაში ამბობს 4 სიტყვას თავისი პოლიტიკური იდეის თვითლიკვიდაციისკენ ჩვეულებრივ კაცი არის პარლამენტის წევრი და ამბობს იმას რომ არა მე სასამართლოში არ უჩივრებ რუსეთის სასამართლოა იქ მე თვითონ ვიძალადებ მე თვითონ გავლახავ მე თვითონ გაუსწორდები მე 90-იანებში ნაცხოვრები კაცო აი ესაა პუტჩიზმის შედეგი ესაა პუტჩიზმის შვილები მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ სახელმწიფო თუ გვინდა ბიძია გქონდეს თუ გვინდა რომ არსებობდეთ შემდგარ რაღაც საზოგადოებად ხო არავის არა აქ ძალადობის განხორციელების უფლება იქნება ეს ხვიჩიას მიმართ თუ ხვიჩიასგან დაწყებული ძალადობა ძალის გამოყენების ლეგალური ავტორიზაცია აქ მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს წესიერ საზოგადოებაში ძალის გამოყენების უფლება უნდა კონდეს სახელმწიფოს სად არის სახელმწიფო ხვიჩია სასამართლოში არ მივა და არ მისცემს ჩვენებას მე ვეთანხმები თუ არ მივა და არ მისცემს ჩვენებას აი ეს სრული ფარსია რომ თურმე მას რო ხელი გაარტყეს ვიღაცის მომავლის დამარხვა არ უნდა იმიტომ რომ ხვიჩია იმდარი კაცია თავის ტყავიანად შეჭამს ნებისმიერ საკუთარი მიზნების გულისთვის სხვანაირად ეს რო ასეთი არ ყოფილიყო იქ თანამდებობაზე ვერ იქნებოდა პარლამენტში ვერ მივიდოდა პარლამენტის წევრად კი არა უშიშროება პარლამენტში არ შეგიშვებს საკომიტეტო სხდომაზე თუ შენ სიმართლის ლაპარაკი გინდა ერთხელ შეაღწევ ორჯერ შეაღწევ მესამედ ვეღარ შეაღწევ უბრალოდ შენ არ შეზე არ დაუშვებენ საშვს და ვერ მოხვდები იქ როგორ გაიარა ხვიჩიამ ესეთი პოლიტიკური გზა ივანიშვილის საცვალში რომ იგზის და დღეს ამის დემონსტრირებას აკეთებს და ყველაზე დიდი პრობლემა კიდე რა არის იცი საპატრიარქო რომელიც აბსოლუტურად გამიჯნულია ქრისტეს იდეას და მორალს და ძალადობრივი აქტებით გამოირჩევა ჩვეულებრივ ტერორიზმია ეხლა ესენი რასაც აკეთებენ მნიშვნელობა არა აქვს ამას ქრისტიანულ მორალში ვიღაცის ცემა ვიღაცის განადგურება ვიღაცის გალახვა თუნდაც ძირისწამება იყოს ეს ხო არ მოსულა არ არის ეს ცოდვად ითვლება ვიღაცაზე ხელის აწევა აი მე ვამბობ თამამად ვაცხადებ იმას რომ მე გამივლია ეს ეტაპები მე ყოფილი ვარ ფიზიკური ძალადობის მსხვერპლიც ჩემ ქვეყანაში სიმართლის მსხვერპლიც და კი რა თქმა უნდა ჩემ საქმეში ტრიალებდნენ საპატრიარქოს წარმომადგენლები მღვდლები მიგვარებდნენ საქმეს მე უნდა შემეტანა სახელმწიფოში საჩივარი ამის გამო თუ არ უნდა შემეტანა მორგოშიები და ვინ არიყვნენ ამ ყველაფერში ჩაძირულები რომ ოღონ ეს არ უნდა გამეკეთებია ტომარაძე ჩვეულებრივ სამსახურის უფროსის ის რო არის რა ქვია ჯაღმაიძე იმისი ბოზია ანალოგიური მის საცვალში ცხოვრობს მორგოშიაც და ეს პატარა ოლიგარქები პატარა ვირთხები რომლებსაც ელემენტარული ფული ჩაუდეს ჯიბეში და პოლიტიკური პარტიები შეაქმნევიეს და ვითომ ოპოზიციური სიტყვით გამოდიან სინამდვილეში არიან ჩვეულებრივი ხელისუფლების დაქირავებული მეძავები და დღეს აი ეს ხვიჩია რომ გამორბის და ლაპარაკობს იმას რომ აი ასე ვიზამ ისე ვიზამ ეს არის კიდევ ერთხელ ნათელი მაგალითი იმის რომ სახელმწიფოში არის ტერორისტული პოლიტიკა როგორ კაცო პარლამენტის წევრი ხარ ჟურნალისტი ხარ ტელეწამყვანი ხარ საზოგადოებასთან ურთიერთობ და
ხელი მოგარტყეს თუ მოგხვდა და გამოდიხარ და აცხადებ, რომ იცი რა, მე ახლა კი მომხვდა ეს აქ, მაგრამ ჩემთან ოფისში მუჭი ყველას ტკივა, იმიტომ ჩვენც მაგრად გავლახეთ ისინი. შენ პოლიტიკას რო აწარმოებ, კაცი რო გქვია და პარლამენტის წევრი ხარ, შენ გაქვს პასუხისმგებლობა, შენ საზოგადოებრივ ქცევაზე. მე ახლა ილიას 1000 წელი ვერ შევადრებ ამ ნაბიჯებს, მაგრამ როგორ მოიქცა ილიას მეუღლე, როგორ მოიქცეოდა თვითონ ილია? ხელის დამრტყმელებთან მიმართებაში კი, ვის წვია ესროლა ილიას? აი რისი მორალი უნდა გქონდეს ჩვენ და ამათ რო შეეკითხო, ილია ლიბერალი იყო. და ილიას პოლიტიკის საფუძვლებზე ცხოვრობენ ესენი. და გუშინ გვინკიცებდა, რომ აი არა, იცი რა, მაგრად გალახავს და დამიჯერეთ რა, იაგო ხვიჩი არ არის ის კაცი, რომ ვინმეს მოერიოს. და ფაქტი სახეზე არის. თორე იაგო ხვიჩიას რო შეძლებოდა ვინმეზე ხელის გარტყმა და ვინმეს დაჩაგვრა და მორევა, დღეს ამ მდგომარეობაში არ იქნებოდა. ჩვეულებრივ სიტყვით მეომარია პოლიტიკური პროაქტივისტი ბიძინა ივანიშვილი საცვალოკია გამოსული აქ და ტლიკინებს იმას, რომ ამას გააკეთებს და იმას ესაა პრობლემა. რომ იაგო ხვიჩია ლაპარაკობს პარლამენტის წევრის სახელით. უმაღლესი საკანონმდებლო ინსტიტუციის წევრის სახელით და ესაა პრობლემა თუ არა, ის კი არ არის პრობლემა, რომ იაგო ხვიჩია ყლეა. ეგ ყველა მიცის იაგო ხვიჩია ვინც არის. პრობლემა ის არის, რომ ის არის სახელმწიფოს და უმაღლესი ეშელონის საზოგადოების წევრი. ეს არის პრობლემა, ამაში მდგომარეობს. გააკეთა პარლამენტარმა ეს განცხადება, ხო, მე ვიძალადებ. რეაქცია სახელმწიფო უწყებებს პოლიციას არა აქვს. ჩვეულებრივ რა გახდა, იცი, სახელმწიფოში ძალადობა გახდა, ჩვეულებრივ მოსული პონტი ოღონ გააჩნია შენ თანამდებობას, თორე მალე ისე იქნება, შეიძლება ფული გადაიხადო და ვინც გინდა ის მოკლა ქვეყანაში კაცო. მე ხა როგორ უნდა მოუქცეულიყავი? მე არ ვიყავი პარლამენტის წევრი, გულახდილად გეტყვით რა. პარლამენტში რაღაცა სხდომებზე ვიღებდი მონაწილეობას, მანამდე სანამ უშიშროებამ არ ჩამიკეტა იქაობის კარიტორი. მე რო თავზე დამესხნენ, ნამდვილად გეუბნებით თქვენ, მე მქონდა იმის შესაძლებლობაც, როგორც მაშინვე და ასევე მის მერე მე ამ ნაწილებისთვის პასუხი გამეცა. თავი რატო შევიკავე, იცი, თავი შევიკავე, იმიტომ რომ ის საქმე, რასაც მე ვემსახურებოდი, არ მომხდარიყო მისი დისკრედიტაცია, იმიტომ ეს იყო სახელმწიფოებრივი საქმე. ვიღაცის კორუფციაში მხილება, ვიღაცის ნეპოტიზმში მხილება, ვიღაცის პროტექციაში მხილება, ამათი ცოლების, ბიძაშვილების, ნათესავების, ახლობლების, რა ვიცი, ყველას სადაც ულპებით რაც გჭირს, ხო? და ეს რომ ამის საქმე დისკრედიტაცია არ მომხდარიყო, რომ ვიღაცას არ ეთქვა ეს მოძალადე, ეს შურის მაძიებელი, ეს ხულიგანი. ეს დარტყმა ჩემ თავზე ავიღე. როგორ შევირიგე კიდე სხვა საქმეა, მაგრამ მე ფიზიკური ეკვივალენტით არ დავაბრუნე პასუხი. და ეს პარლამენტის წევრია, ეს დედამოწმული და გამოსული იმას იცახის გალახული, ჩაპიზდული. იცი რა, მე ეს არ იყო უშიშროების ჩასაფრება, ეს არ იყო საპატრიარქოს გამოგზავნილი პირი, არა, ეს უბრალოდ გამოყლებებული ტიპი იყო, რომელმაც მე ხელი დამარტყა. აი ეს ვითომ ქუჩაში დგანან რა. მე არ ვიცი რა ხვიჩია 90-იანებში და 80-იანებში როგორ იყო საერთოდ იმ სამყაროსთან, რასაც ქვედა ეშელონის საზოგადოება ქვია, მაგრამ მე 90-იან წლებში ნამდვილად გავიზარდა ისეთ სივრცეში ქუთაისში, სადაც იყო რა ეს დაპირისპირებები. ძიმე დაპირისპირებები სადაც იყო. და იაგო ხვიჩია იმ საზოგადოებაში. გულახდილად გეტყვით, რომ 1 საათი ვერ იცხოვრებდა თავისი მორალით და ფიზიკური თუ გონებრივი თუ კაცობრიობის შესაძლებლობებით. არ არის ხვიჩია ის კაცი, რომ 90-იანი წლების საზოგადოება ისე დააკნინოს, რომ ესე ხელისაყრით ილაპარაკოს მასზე. და გამოდის ახლა ვითომ ის მყავდეს, რა ქვია, კუბის რევოლუციური ლიდერები რო იყვნენ და უტევდნენ ასე ხელისუფლებას და მე ამას ვიზამ და მე იმას ვიზამ და კომენდანტე და რა სირობაა ეს მაგარი რა. ამის მიღება, ამის გაправება იმაზე მეტი კრიმინალია, რაც ხვიჩიას ჩაცხეს სახეში და გალახეს იქ რა.
შენ თუ პარლამენტის წევრი ხარ, უნდა გამოხვიდე და უნდა თქვა, რომ მოხდა არასწორი დამოკიდებულება, ვითხოვ ამის გამოძიებას, რატო იყო, მაგრამ რას მოითხოვს? ივანიშვილის ტრაქში მაცხოვრებელი გნიდა. ჯერ ბიჭო კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რა ქვია, რო და იტყვი, რომ ქვეყანაში ბოზობა დავაკარგოთ. კაცი რო იმას მოაწერ ხელს, რომ წამალი გავხადოთ მისაღები და ამას დაარქვევ ნოვატორულ გეგმებს, ხო? და პოლიტიკოს დაგიძახებენ. შენ ჯერ მართლა ბიძინა ივანიშვილის სულელი დედა მოტყან, რომ შენ უფლება მოგცა პოლიტიკოსად იწოდებოდე, შენ პიტერასტო შენ. და მეორე იმისი, ვინც შენ ტელევიზიას და ეთერებს გაძლევს, რომ საზოგადოებასთან იურთიერთობო. აი ესეთი იმითი კეთქვი, მე ბოდიში ვიხდი, აქამდე დრო არ მქონია მაგის სიტუაციაზე, რომ ანალიზი გამეკეთებიო. უბრალოდ მე რა არის, ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ იმას, საით მივდივართ, საით მივექანებით. და მივექანებით აბსოლუტურად არასწორად, იმიტომ რომ იაგო ხუჩია გავიგეთ ვინ არის, მაგრამ საპატრიარქო, რომელიც იქედან დგას. ზადარი შურის ძიებით ახსავსე ვიღაცას ხელი დაარტყას იმისთვის, რომ მისი ღირსება დაიწვას. ქრისტე ასე იქცეოდა? ბიჭო, თუ გირტყამენო, თუ გდევნიანო, თუ განადგურებენო, თუ გამცირებენო, ნეტარი ხარო, შენ უფალი გეუბნება და საპატრიარქოში რაღაცა ეს მორალი არ იძებნება დღეს. საპატრიარქოში იძებნება დღეს ყანდურიზმის მორალი, ვიღაცაზე შეტევა, ვიღაცაზე ხელის დარტყმა, ვიღაცაზე სულში გადაფურთხება. და ფაქტით სახეზია აგერ საგამდე მივედით, არა ერი, არა სახელმწიფო, არა საპატრიარქო, არა სულიერი მდგომარეობა, არა საზოგადოება. და ნოლი სახელმწიფოში წესრიგი. აბა ბიჭო, მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს? ჩვეულებრივმა მოქალაქემ, რომელიც არც პარლამენტის წევრი არ არის, არც ძალოვანი უწყებების წევრი არ არის, აბა როგორ უნდა იფიქროს? ანუ ნებისმიერ შეუძლია მივიდეს და ცემოს იარაღი ესრულოს, თუ პარლამენტის წევრს თუ ასე ექცევიან, ხო? ასე დაალილავონ, დაალურჯონ, იძალადონ და სახელმწიფო დუმს. გამიგე? მე ყველა მხარეს ვლაპარაკობ ამას რა. ყველა მხარეს უთითებ. როგორ უნდა იფიქროს ჩვეულებრივმა მოქალაქემ ამაზე? ჩვეულებრივმა მოქალაქემ როგორ უნდა იფიქროს ამაზე? მე გეტყვით, რომ არსებობს სერიოზული ნიჰილიზმი არსებობს და ამ ნიჰილიზმს საზოგადოებაში ვერავინ ვერ უშველის, თუ არ მოხდება სერიოზული რადიკალური ცვლილებები. მე მომხრე ვარ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ელიტა, სახელისუფლებო წარმონაქმნი, როგორც არის ივანიშვილი თავისი ოლიგარქიული გავლენებით, ხო? და ავტოკრატიული მიმართულებით, რომ თავიდან ბოლომდე შეიცვალოს რა. თავიდან ბოლომდე ბრუტალური გზით შეიცვალოს. ქვეყანაში უნდა მოხდეს სასამართლო რეფორმის, ეკონომიკური რეფორმის, პოლიტიკური რეფორმის, ერთხელ და სამუდამოდ რევოლუციური გზით დასრულება. წარმოუდგენელია ერმა იაროს ასეთი ლიკვიდაციური გზით, თვით ლიკვიდაციური გზით რო ასე იაროს რა. აგერ ერთი ბატონი წერს, რომ დათო ცოტნე გამსახურდია ცემეს თუ როგორ დააინვალიდეს. როგორ დააინვალიდეს და იმ პუტჩისტებმა, რომლებმაც სვიად გამსახურდიას მოუწყვეს გადატრიალება და შემდეგ დახვრიტეს ეს ადამიანი, სვიად გამსახურდია თუ ვინმეს გონია, რომ თავის სიკვდილით მოკვდან, სვიად გამსახურდია ეს კაცი იყო, რომ თავში ტყვია აიღო და მიიხალა, ვაი თქვენს პატრონს. სვიად გამსახურდია ჩვეულებრივ მსხვერპლია პატრიოტიზმის ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, როგორც ახსენი, უშიშროებას, ეხლა ვინც არის მოსული ჩვეულებრივ ხელისუფლებაში, ესენი არიან კგბ-ს ერთ-ერთი ატდელის ის ნაბიჯვრები რა. არ აწყობდათ, რა თქმა უნდა, ესეთი კაცი და გამოიყვანეს წყობრიდან ეგრეთ წოდებული სიუჟეტებით და თეატრებით და დამგარან იქ და სიმართლეს მალავენ. არ დაიმარლება ეს სიმართლე. ბევრი მტრები ყავდა ამ კაცს და მოიშორეს და ივანიშვილმა მერე ვითომ მისი მკურნალობის თანხები გადაიხადა და მადლობა ბიძინას იქ მეორე მესამე ძმა უძახის და ეფერება ამას და უშიშროება ჩარეული კიდე არ მინდა ვილაპარაკო ვიღაცის ოჯახში მნიშვნელობა არ აქვს პრეზიდენტი ოჯახი იყო თუ ვისი ოჯახი იყო, მაგრამ ძალიან რთულია საზოგადოებისთვის მიიღოს ასეთი დაშლილი სიმართლე, როცა ერთადერთი სიმართლე არსებობს მარტო
ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკური მახინაციის სათავეში და მისი თეატრალური წარმოდგენები. ყველასთან მიმართებაში, ვინც სიმართლეს ლაპარაკობს, ყველაზე დიდი პრობლემა ის ხდება საერთოდ მისთვის და მისი რეჟიმისთვის. ამიტომ მნიშვნელობა არ აქვს ამას, ცოტნე გამსახურდია იქნება, დავით ნემსაძე იქნება, სხვა იქნება, თუ ის გადავა გარკვეულ ზღვარს, რომელიც ამ ხელისუფლებას დაფილტრავს, ჩვეულებრივ მიუდგება ხელისუფლება პავლო ესკობარის მეთოდით რა. განადგურება. ტოტალური განადგურება, იქნება ეს დაინვალიდების გზით, იქნება ეს მკვლელობის გზით, იქნება ეს პატიმრობის გზით, თუ მნიშვნელობა არ აქვს ამას რითი იქნება. მთავარია მიზანი იყოს მიღწეული. შედეგი უნდა დაიდოს ბიძინა ივანიშვილის ბინძურ სანაგვეზე. აი ეს არის სიმართლე. და თუ არ გინდათ ახლა ეს სიმართლე აღიქვათ, მაშინ მოусმინეთ იაგო ხვიჩიას და იყლაპეთ ეს სიცრუე და ეს სისაზიზღე რაღაცა და ჯერ ერთი რომელი ჯარის იმა რეფორმაზე ლაპარაკობს იაგო ხვიჩია ჯარში უმსახურია მეომარია სამხედრო სავალდებულო სამსახური გაუულია მართლა სახელმწიფოს მოუთხან დედის ტრაგი რომ აი ეს იყო დაყოფილი საზოგადოება ალასანიაშვილი აქეთ იაგო ხვიჩია იქეთ ბერა ივანიშვილი აქეთ გომილაურიშვილი იქეთ სესიაშვილი იქეთ ლილა ჩიკოვანიშვილი აქეთ ეს ელიტარული ბოზები ბიჭო არავინ არ მიდიოდა სამხედრო სავალდებულო სამსახურში ალასანიამ გაუშვა ბოლოს მისი შვილი ვითომ იქ რაღაცა კაპანაძის ნიფხავში გაატარა მთელი ეს პერიოდი რომ თითქოს იქ სავალდებულო მოიხადა ამის პროჭმანდალადე დამოუთხარა მისი ცოლი მინეს რო აკეთებ მისი ცოლის და მინეს რო აკეთებდა საგარეო საქმეთა სამინისტროში ეს მორალი ხართ თქვენ ეს ადამიანები ხართ თქვენ იდეთ დამოუთხარ და თქვენ უნდა ილაპარაკოთ სახელმწიფოში რაღაცა სერიოზულზე და იმაზე წესიერ ქვეყანაში ხო სამხედრო სავალდებულო სამსახური ჩვეულებრივ ხდება სოციალურ ფენებს შორის ეგრეთ წოდებული ლიფტი კი ხდება იმიტომ რომ აი ამ სამსახურში დიდრის და ღარიბი შვილი შეიძლება მინისტრის და სოფელში მყოფი გლეხი შვილი ერთ ხაზარმაში ერთ სოციალურ გარემოში აღმოჩნდნენ და ჩვეულებრივ ეს იწვევს ურთიერთობას ეს საზოგადოებას ამყარებს მაგრამ თუ როგორ შეიძლება ჯარში წავიდეს მინისტრის შვილი აგერ ახლა უშინწინ მინისტრად რო იჯდა ის გამოსირრებული რაღაცა ივანიშვილის პლასტიკური ბარათების ბეჭდა ისე იცვლებიან ეგენ და ისე მიდიან როგორც ივანიშვილის ტუალეტის კაღალდები რა გვარსაც კი ვერ დაიმახსოვს გვარსაც კი ვერ ჯუანშერა ვიღაც გამოყლებებული ჯუანშერა რო ყავდა 9 შვილი თუ 8 შვილი ყავდა და ერთი იყო ჯარში ნამყოფი და თავდაცვის მინისტრი იყო ამერიკაცი ახლა ვიღაცა ჩიკოვანი მოვიდა ალასანიას ტრაქში ნამყოფი როჟა ხო და ჩვეულებრივ ალბათ არც მისი შვილები არ არიან ჯარში ნამყოფი და არ ჩათვლიან ამას აუცილებლად იმიტომ რომ რა ხდება იცი ხელისუფლების შემადგენლობა როგორ კომპლექტდება აი შეხედა მოვიდა ხო ძალაუფლებაში როგორ მოვიდა ძალაუფლებაში მახინაციით გადატრიალებით მამაძაღლობით ფული პოლიტიკაში კიდე ცალკე პრობლემაა ამაზე ცალკე ვილაპარაკებ მოვიდა დაჯდა იქ დაიწყო მახინაციების კეთება და რა ქნა საზოგადოება არ იცნობს იმ ადამიანებს ვისაც ესენი თანამდებობაზე ნიშნავენ იმიტომ რომ ესენი ხო არ წამოსულან საზოგადოებრივი ცნობიერებიდან ეგენ ამათ ხალხს მოპარეს ძალაუფლება რა და ნუ ნიშნავს მე ეგერ ალესანიას გუნჩი ერთი გამოსირებული ყავდა ვიღაცა რომელიღაცა სახელმწიფოზე მუშაობს იცის რომელიც სახელმწიფოს ბოზია რა აგერ ხიდაშას ვიღაცა ყავდა დაქვემდებარებაში ის იცის რომელიც სახელმწიფოს ბოზია რა ამიტომ აი იმ სტრუქტურაში იმის ბოზი დასვა ამ სტრუქტურაში ამის ბოზი დასვა იმ სტრუქტურაში იმის ჩათლახი დასვა და საბოლოო ჯამში შეკრა რაღაცა ეგრეთ წოდებული ილუზია რომ ყველა სახელმწიფოს კონდეს თავის ინტერესი საქართველოს სხვადასხვა ძალოვან უწყებებში და ჩერეს ამ ნაბოზრებით ლაპარაკობს ამ სახელმწიფოებთან აი ეს არის პრობლემა და ეს როგორი პრობლემა არის ისეთი პრობლემა კი არ არის რომ ამის შესახებ შეიძლება უბრალოდ კაცმა დაფიქრდე არა წესიერ სახელმწიფოში ასეთი ხალხი მინისტრებად მინისტრის მოადგილეებად უშიშროების თანამშრომლებად და სამხედროებად კი არა ციხეში იქნებოდნენ ჩვეულებრივ განწესებული სამშობლოს ღალატისთვის და ჩვეულებრივ ხა იაგო ხვიჩია რომელიც არის მტერი ჩვენი საზოგადოების ჩვენი ახალგაზრდობის ჩვენი ცნობიერების ამას დემოკრატიით ვერ შეფუთავ ამას ჩვეულებრივ რაღაცა შირმას ვერ მოახვა თავზე და ვერ იტყვი რომ აი ეს პოლიტიკოსია რა
არ არის პოლიტიკოს ჩვეულებრივი ჩათლახია რა, წერია, საზოგადოებრივი ძირგამომთხრელი საქმიანობით არის დაკავებული, მაგრამ სახელმწიფო არ ვარგა, რომ პასუხი გასცეს. პასუხი რომ გასცეს ესეთი სახელმწიფო, ქართული სახელმწიფო არ არის ბატონებო. არის იაგო ხვიჩიას დამქირავებელი ძალა ხელისუფლებაში. დღეს რომ დაჭირდება საპატრიარქოს მიჩმორება, მისცემს უშიშროება დავალებას, მოუგვარებს საქმეს, დაუსვამს წამალაიძეს, წამალაიძე ილაპარაკებს სიმართლეს მაგაზე და მე ვიღაცა საპატრიარქოში გააკეთებს ზარს და ეტყვის ხედავთ გვეპროჯებო? თქვენ ხო არ დაგავიზღათ, ვინ იღავით? ამიტომ თქვენ ჩუმად იღავით, მაგ კარგს ჭამთ, კარგს სვამთ, კაი მანქანებით დადიხართ, საყვარლები, ნარკოტიკის გულისთვის არ გიჭერთ, ციანიდი იცოცხლე, თქვენი გამოგონილია. ამიტომ რა არ გაკმაყოფილებთ? აი ესე შეკითხებს დასვამს. მე ისინი ყანდურები ხო გადაიხედავენ აქეთ გვერდზე, გადმოიხედავენ აქეთ გვერდზე, შეხედავენ სახელმწიფოს რა ძალაუფლება გააჩნია, გინდა სამართლებრივი, გინდა მორალური, გინდა პოლიტიკური და ასე ხდება ერთმანეთის მიჩმორება. იქიდან თუ ვიღაცა ბიტი აღმოჩნდა, კიდე მეუფეებად რო ყავთ ავტომატჩიკები დაყენებულები, ისინი იტყვიან, რომ აი შენ ამას გიზამ, შენ იმას გიზამ, შენ ამას გიზამ. აი ასე იმართება საქართველოს და საქართველოს საზოგადოებრივი წყობა. სამწუხაროა ეს. სამწუხარო ასეთი ქვეყანა არ აშენდება. კრილოვს აქ ერთი თორწდები კრილოვის არის, ხო? ესა ლებეჩუკაი რა კარგი ჩემ ბავშვობაში გვასწავლიდნენ ამას. გვასწავლიდნენ ამას იგავარაკია, იმიტომ გვასწავლიდნენ, რომ საერთო აზრი ყოფილიყო რა, პრეამბულა ესეთია, რომ აი ეს ცხოველები იმას წევენ და ვერ გამოაქვთ, იმიტომ ყველა სხვადასხვა მიმართულებით მიდის. და შედეგი არ დადგა რა. და ბოლოში ასეთი ისა გადაწყვეტილება მიღებული მწერალს, რომ когда у товарища согласия нет на ладих дела не пойдет. და ძალიან მარტივად ვიტყვი ეს დედანში ასია და მითო თქვი, რომ როდესაც მეგობრებს შორის თანხმობა არ არის, საქმე სამზეოზე არ გამოვა. და როგორ გამოვა, როცა თავდაცვის მინისტრი ცალკე უბერავს, შინაგან საქმეთა მინისტრი ცალკე უბერავს, ეკონომიკის მინისტრი ცალკე უბერავს, ივანიშვილი კიდე ცალკე უბერავს, პრეზიდენტი კიდე ის ცალკე მოცემულობაა ვისტრაქშიზის. და არ გავს ეს კრილოვისი გავარაკს. ხვიჩიას ენით რო კომპრომეტირდება ჩვენი ქვეყნის საპატრიარქო, მე ეკლესიას არ ვეხები, ეკლესია არის უფლის იმყოფება, ის ზეცაში ჩვენ გვაქვს ტაძარი. და ეს ტაძარი ამ ნაზირლების წყალობით უამრავჯერ არის შებილწული და წაბილწული. და თავზე გადავიდი, იმაზე არაფერს არ ვილაპარაკებ, ვიღაცა პეტრე კოლხი რო ყავთ. ეკლესიაში თვითონ საპატრიარქოში არის ძალიან სერიოზული ბრძოლები სარწმუნოებაში ძალაუფლების განმანცელებისთვის, ხო? იქაც ტრიალებს უშიშროება შიგნიდან, იმიტომ რომ არის მცდელობა გაიყოს საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია, როგორც საბერძნეთშია დაყოფილი 3 თუ 4. და ძალიან ბევრი მცდელობაა, რომ ამ მიმართულებით მოხდეს უფრო პროტესტანტული მიდგომები მიდის. ხო და ამას რა თქმა უნდა საზოგადოების ფართო მასებს ამაზე არ აქვს ცნობა და არ შეიძლება გქონდეთ ამაზე ცნობა, იმიტომ რომ არ არიან სწორად ინფორმირებული რა. არ არიან სწორად ინფორმირებულები და აი ესეთმა ტიპებმა სხვადასხვა რაც ილაპარაკა წამალაიძემ იმის ეთერში, მაგრამ მოგლად გახტო მასო არაფერი არ უნდა დავა, ამას იმას ასწავლიდიო და რაღაცას დაამთავრებიებდი. და იცით როგორ იყო, აი როგორ მხდებოდა გულზე, როგორც ესე იგი ჯარში კეთდებოდა ეს, კეთდებოდა რა. ისე ხდებოდა თურმე ეკლესიაშიც რა. ჯარში ყველაფერი რო ქონოდა, ამათი გაწკიპინებული ისინი რო იცარებოდა რა, ბიოგრაფიები, ხო. მებრძოლი სული არ ქონდა კაც რა, რომელსაც თავმჯდომარეობაზე ნიშნავდნენ ბატალიონის მეთაურად, ბრიგადის მეთაურად, რომელსაც გენერლის წოდებას აძლევდნენ და ასე შემდეგ. ეკლესიაში, ანუ საპატრიარქოში, ხო? ინიშნებოდნენ ხალხი მღვდლებად, იკურთხებოდნენ მღვდლებად, ყველაფერი ქონდათ სულში სარწმუნოების გარდა. აი ეს არის პრობლემა. ეს არის პრობლემა, ადამიანის მოწოდება და ადამიანის ინტერესი იყო რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისგან. ეს არის პრობლემა. მე ვფიქრობ, რომ ულახდილად გეუბნებით რა, მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ უახლოეს მომავალში, აი ამ ყველაფერს არ მოუღეთ ბოლო, თუ ჩვენ ეს უბედურება არ დავასრულეთ ბრუტალურად,
შანსი არ აქვს. ჩვენ არ აქვს როგორც ერს, რომ გავაგრძელოთ ცხოვრება. პრობლემა არ არის კიდევ ერთხელ გეუბნები დიაგო ხვიჩიაში არ არის ხალხო პრობლემა. პრობლემა არის საზოგადოებაში. საზოგადოებას შეუძლია ეს თამაში მიიღოს ყოველდღიურობად. წესიერ ყოველდღიურობად შეუძლია ეს ყველაფერი მიიღოს. თორე ნებისმიერ წარმატებულ ქვეყანაში, სადაც პოლიტიკოსი იმას იტყვის, რომ იცით რა, მე სასამართლოს იმ მოტივით ავარიდებ თავს, რომ მე მაგას ფიზიკურად გაუსწორდი. ის იმ მეორე დღიდან პოლიტიკას ვერ გააკეთებს. და პოლიტიკა კეთდება როგორც სკამი. ჩვეულებრივ, როგორც სკამი ისე კეთდება. ოღონდ უნდა იყოს კარგი ხელოსანი, რომ კარგი სკამი გააკეთოს და არის ახლა იაგო ხვიჩია პოლიტიკოსი? ბიზინა ივანიშვილის ტაკოში მაცხოვრებელი როჟა? მოღალატე, საკუთარი წარმომშობი თუნდაც ნაცმოძრაობის რა. მოღალატეს ქვია მოღალატე იუდა. ჩვეულებრივ იუდა გამოიყენა ივანიშვილმა აგინებია სააკაშვილი, აგინებია ის ტიპი არის, რომელიც ჩვეულებრივ ნეგატივს აშუქებს. მისი მთავარი მოტივი არის გამოვიდეს გააშუქოს ნეგატივი. ამ კაციდან ინიციატივა რამის გაკეთებაზე, რამის წინსვლაზე არასოდეს არ წამოსულა და არ წამოვა. მისი ინტერესი არის დაშალოს სახელმწიფოს ინსტიტუტები და ძლიერება. დაშალოს ჯარი, დაშალოს პოლიცია, დაშალოს საზოგადოება, დაშალოს საპატრიარქო. ეს ემსახურება ამ საქმეს. და უშიშროების სამსახურები, რომლებსაც აქვთ პირდაპირ ვალდებულება აღკვეთონ მისი აქცია ქართველი ერის და საზოგადოების წინააღმდეგ, პირიქით ხელს უწყობს მას ამ საქმიანობაში. მას აძლევს პრიორიტეტს ერთ-ერთ ცდომაზე სხვადასხვაშორის იმას ვერ ვიტყვი, რომ რასაც ამბობს 100%-ით ტყუილია. იაგო ხვიჩიას აქვს გველის ნიჭი იმისთვის, რომ ადრე ნაციონალურ მოძრაობას დაქვემდებარებული კონსპირანტი ბოზები, როგორც არის მაგალითად ჩაჩიბაია გენერალი რო გახადეს, ესენი ახლა სამღვდელოებაში ვისაც ეხება, იცის რა, რადონის შესაძლებებში არიან შესული და რადონის დაშორებული არიან რა, საქმიანობას, ხო? და მაგაც ელაპარაკობს. და როცა იცის ვის ელაპარაკობს, ხო? ყოველთვის აქვს მას დიდი ფორა. ახლა ვიღაცა რუსი მიწერს, რომ შენო ქართველი ხარო, უნდა რა პასუხი უნდა გავცე რა. მთელი უბედურება რა არის, იცი, ეს ხალხი თვითონ ვინც ამას აკეთებს, ქართველი არ არის. ისინი არ არის ჭეშმარიტი ქართველები, ესენი არიან გვარდგადაკეთებული ნაბოზვრები რა. მე არავის არ ვეხები, არავის შეურაცხყოფა არ მინდა მივაყენო, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ესენი არიან სომხები, ან არიან აზერბაიჯანელები, ან არიან სხვა კონფესიის წარმომადგენლები, კიდევ ერთხელ ვიტყვი გულახდილად, რომ მე არა ვარ წინააღმდეგი არც ერთი ეროვნების რა. არც ერთი ეროვნების და არც იმის წინააღმდეგი არა ვარ, რომ საქართველოს საპარლამენტო ცხოვრებაში ამ ადამიანებმა, რომელიც ჩვენი საზოგადოების წევრი არიან, ჰყავდეთ თავიანთი წარმომადგენელი და რა თქმა უნდა დაიცვან ინტერესები, გინდა თავისი საზოგადოების, გინდა თავისი რელიგიური და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც ეს ადამიანები აკეთებენ სიყალბეს და სხვისი სახელით, სხვისი გვარით ცდილობენ არა ქართული საქმის გაკეთებას, მათ შორის ბევრი ქართულადაც კი ვერ ლაპარაკობს, ხო? ახლა ამაზე ცოტა არ იყოს, ცოტა ბრუტალური შეხედულებები მაქვს რა. ჩემო კარგებო, ამის მაგალითია ის, რომ როდესაც ესეთი თამაშები მიდის საზოგადოების წინა ხაზზე, აუცილებლად რაღაცა ფუჭდება უკანა ხაზზე. მაგალითად რა ფუჭდება უკანა ხაზზე, ხო? ივანიშვილის არიერგარდში მყოფი ნარკომანი ლაპარაკი მაქვს გიავოლსკიზე, ალბათ ამას არც უნდა დამალვა, რომ ეს არ არის ქართველი. ლაპარაკობს ხიდაშელთან, ამის დედა შევეცი, მე ამ ხიდაშელთან ერთისის დედა მოტყანი, თინა ხიდაშელისის და მისი მოგვარისიც. ეგ რუსეთის ფედერაციის ემისრად რო დგას და ერთმანეთში აქვს დიალოგი, შეხვედრები, ურთიერთობა და სიყვარული. ახლა გიავოლსკი ყოფილი პუჩისტი, ყოფილი ნაბოზვარი, შევარდნაძის ტრაგნახოცი როჟა არის და პლუს ამას თავისი დოზა გერაინის სახლში მიდის, როცა ჭირდება და ასე შემდეგ. ეგ ახლა ყველამ კარგად იცის, ვინც ძალოვანი უწყების წარმომადგენელია, ვინც ადვოკატოს სფეროში მოღვაწეობს, ვინც ახლო არის იმ პოლიტიკურ ფაფასთან, რაც იხარშება საქართველოში, ყველა მიცის, ჩვეულებრივ როგორი პოლიტიკური ბარონიც არის გიავოლსკი რა. ხო და ამ გიავოლსკიმ ამ ადუღებულ პერიოდში რა, როდესაც ხვიჩიამ დააბატქუნეს იქ, როდესაც ხვიჩია გამოდის და საზოგადოებას ტვინს ურევს, ხო? აგერ გიავოლსკი
გამოდის გიავოლსკი და ლაპარაკობს გიავოლსკი ლაპარაკობს ჩვეულებრივ თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოში კონფედერაციის შექმნა. ანუ რა უნდა მოხდეს, იცით? როგორ უნდა გაკეთდეს საქართველოს კონფედერაციულ სახელმწიფოდ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან, აი ზუსტად ამ სიტყვებით მე მივიჩნევ, რომ ეგ არის სერიოზული პრობლემა და ამას ჭირდება სერიოზული ყურადღება. კარგი, ჩემო კარგებო, მე ახლა ამ საუბარს დავასრულებ რა, მაგრამ უახლოეს დღეებში აუცილებლად გავაკეთებ ფართო განხილვას ამ საკითხზე, რომ ყველა მიცოდეს თუ რა ხდება რეალობაში ქვეყანაში რა. მე ყოველთვის ვიქნებ იმის გამჟღერებელი თუ რას ატარებენ ეს საზიზღარი ადამიანები და მე თავს იმართლებენ, რომ ეს ასე არ ხდება და ის ასე არ ხდება. ერთ პატარა რაღაცას ვიტყვი რა, აგერ რასთან აგვაქვს საქმე რა. ეხლა აფხაზეთი და ცხინვალის ეგრეთ წოდებული რეჟიმი, რომელიც ცდილობს საქართველოსთან შექმნას კონფედერაცია, ამას აქვს ჩვეულებრივ თავისებური პოლიტიკური შტრიხები აქვს. თუ ოდესმე საქართველოს დაუშვა ამათთან აღიარებულ კონფედერაციაში შესვლა, როგორც არის თქვა საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან, აფხაზეთის როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოდან თუთმე ეშმაკს იქეთ ცხინვალის რეჟიმის სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული გაერთიანება და გარკვეული დროით ერთი გოლგის ქვეშ მოთავსება როგორც სახელმწიფოსი, თუ ესეთი რაღაცა მოხდა და შემდეგ რა თქმა უნდა მიიღეს იმის გადაწყვეტილება, რომ ერთმანეთიდან გავიდნენ, დაიშალონ სახელმწიფოები, მერე საქართველოს არ ექნება არანაირი პრეტენზია აი ამათი ეგრეთ წოდებული სახელმწიფოები გამოაცხადონ დე-ფაქტო სახელმწიფოებად. აი რა კუკლაში შედის დღეს საქართველოს და როგორი თამაშების მსხვერპლი ვხდებით ჩვენ ვიღაცა გიავოლსკის და ვიღაცა აი ამ პატარა ნაძირლების და ნაბიჯურების დახმარებით და საზოგადოება უყურებს საპატრიარქოს ბრძოლებს, აგერ იაგო ხუშიას მასხარულ დამოკიდებულებას, კანონის აგდებას, ჩაძაღლებას, ჩამახინჯებას და ჩვენ ვაგებთ ომს, საქართველოს ვაგებთ, ცდილობაა იმისი, რომ საბოლოოდ პოლიტიკურად და დიპლომატიურად ჩვენ დავკარგოთ ჩვენი ქვეყანა ილუზიური გაერთიანების საფუძველზე. ახლა რატო ხდება ეს ყველაფერი რა? ეს რატო არიან ესენი ასე მაინდა-მაინც აჟიტირებულები? აი გიავოლსკი რატო არის, ხიდაშელს რატო ხდება, რატო არის ესეთი ფარული მოლაპარაკებები საქართველოს ზურსუკან, საზოგადოების ზურსუკან? იმიტომ რომ ამათ აქვს ფინანსური დაინტერესება და ლაპარაკი არა, თუ ესეთი თემა მოხდა, თუ ესეთი ეკონომიკური რაღაცა მიმოხრები დაიწყო, შენ ეს წილი გექნება, იმას ის წილი ექნება. გულახდილად გეტყვით რა, მე არა ვარ წინააღმდეგი, რომ თუნდაც აფხაზეთში, თუნდაც ცხინვალში მოხდეს რა, ჩვენი ურთიერთობების აღდგენა მოხდეს. ჩვენი მიმოსვლა მოხდეს ეკონომიკური, საზოგადოების ურთიერთობა მოხდეს, თუნდაც პირველ ეტაპზე დაიწყოს ეს. მე ამის წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი ანგარებით ხდება, როდესაც ეს ყველაფერი მართულია, როდესაც ამ ყველაფერში თავიდანვე არ არის ერის და საზოგადოების ინტერესი და არის ოლიგარქიული მმართველების, მეგობრების, ახლობლების, ამ დაჯგუფებათა წარმომადგენლების ეკონომიკური კეთილდღეობის ინტერესი, ხო მე ამას გავიმიჯნები ყოველთვის. და ყოველთვის ვიტყვი იმას, რომ ეს არ მოუტანს ერს და საზოგადოებას კეთილდღეობას. ეს ჩვენ რაღაცნაირად არ გვაგვაუმჯობესებს. არა, ეს მიგვიყვანს სერიოზულ თხრილთან, ესეთი არაგამჭირვალე მიდგომები. ესეთი სიბნელე ჩვენ საბოლოოდ გამოგვითხრის ძირს და საბოლოოდ მიგვიყვანს ჩვენ იმ დილემასთან, რომლითაც მე ვერასოდეს ჩვენ შვილებს თვალებში ვეღარ ჩავხედავ. ახლა გარკვეული შანსი არის რა, გარკვეული რაღაცნაირად ის კიდე არის, რომ დროთა განმავლობაში ჩვენ კიდე გამოვთქვათ პრეტენზია
რა თქმა უნდა საერთაშორისო პოლიგონზე რომ ამ ტერიტორიასთან მიმართებაში მით უმეტეს ახლა როცა მძიმე ვითარება უკრაინაში, როდესაც რუსეთი ესე აწარმოებს ღია საბრძოლო მოქმედებებს, კიდე შეგვიძლია რა გარკვეული პოლიტიკა ეს არის, ხო, პოლიტიკა არის დროსა და სივრცეში განხორციელებული ქმედებათა დელეგირებული მსვლელობები, ხო? კიდე შეგვიძლია ამ ყველაფრიდან რაღაცა მივიღოთ ალბათ, მაგრამ თუ ასე გაგრძელდა მოვლენები, თუ ამ მოვლენებმა ჩვენ მიგვიყვანა იმ მდგომარეობამდე, რომ შევედით ამ თამაში, იურიდიული დოკუმენტი შეიქმნა საქართველოს ინტერესების ეროვნულ საფრთხეებთან მიმართებაში ილუზიური ფანტომის ქვეშ, როგორც გითხარით რა, თითქოს დღეს ვერთიანდებით და ხვალ ვიშლებით იმის უფლებით, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს შეუძლია მსოფლიო აღიარების ქვეშ იცხოვრონ, ხო? ეს ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ მოგწონს და დაგვამარცხებს რა. ერთი ბატონს უპასუხებ აქ წავიკითხავ. ბატონის ვამს აგარ შეკითხვას, რომ როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ქართველიერი რომ არსებობს, ეს არის დამსახურება. ჩვენ ეს ინერციით ხდება. ულახდილად გეტყვით, აქამდე ისტორიულად როგორ მოვედით, ხო? ეგ იყო ღმერთის დამსახურება, იმიტომ რომ საქართველოს უდგა ისეთი დღეები, რომ ნამდვილად შეიძლება ყოფილიყავით და არ ყოფილიყავით, მაგრამ ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ეს ყველაფერი ხდება ინერციით. ჩვენი ბიუჯეტი ჩვეულებრივ მიბმულია დიდი გეოპოლიტიკური სახელმწიფოების საგარეო დაზვერვის იმაზე, რა ქვია, ბიუროზე. როგორ გგონიათ თქვენ ახლა ამგენმა თავისით მოახდინეს ამ ეკონომიკური ზონის დაკავება და თქვენ როგორ გგონიათ დღეს ახლა თურქეთს რომ მოუნდეს საქართველოში ვერ შექმნის პროდუქტულ კრიზისს? მე ბიოლოგიურ კრიზისი არ მაქვს ლაპარაკი. ჩვეულებრივ განახორციელებს, აი მაგალითად რო არ შეუშვას ჩვენი მოქალაქეები იქ სამუშაოთ, ეგ უე პრობლემას გამოიწვევს. მარტო თურქეთის მიმართულებით რო ვილაპარაკოთ. და იმაზე რო ვილაპარაკოთ, რომ შეწყვეტოს პროდუქტის მოწოდება და როგორ პროდუქტს უაწოდებს კიდე ეს ცალკე პრობლემა არის რა, არის რას გამოიწვევს. ეს ყველაფერი მათემატიკურ ფორმულებში აქვს დადგმული მაგათ უნივერსიტეტებს და მაგათ სახელმწიფოებს და მარტო თურქეთს კი არა, იქეთ რუსეთს და ყველჯერად ბიჭო ქვეყანას ჩვენ სახელმწიფოს სომხეთთან მიმართებაში ვერ გაუტარებია პოლიტიკა. ჩვეულებრივ პოლიტიკა ვერ გაუტარებია ქვეყანაში სახელმწიფოებრივი სომხეთთან, რომელიც გაეროში გამოდის ყოველთვის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ და ხმას არ აძლევს აფხაზეთში ქართველი ტომების დაბრუნებას. სომხეთი, რომელიც თავიდან ბოლომდე სასურსათო გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული და ამ ტრასებით დამოკიდებულია საქართველოს ცენტრალურ იმაზე, მაგისტრალზე. და ამ ხელისუფლებას ეს ვერ გამოუყენებია იმისთვის, რომ კავკასიაში აგერ საკუთარი ინტერესები დაიცვას. ნაცვლად ამისა აკეთებს რას, იცით? თამაშობს ალიევსა და იმის რეჟიმს შორის და ხან იქ დარბის და ხან სომხეთში ჩადის და ხან რაღაცა მარაზმს აკეთებს და ვითომ მედიატორის როლს თამაშობდა კაცი, რომელსაც 1 საათი იმის უფლება არ ჰქონდა ღარიბაშვილს მიიღო, ხვალ პრემიერ-მინისტრი იქნებოდა თუ არა, ამ გადაწყვეტილებას ვერ იღებდა. ეს არის რეალობა. ეხლა როგორც გინდათ ისე იმასკენით ჩათვალეთ ეს ყველაფერი, აბსოლუტურად მიუღებელია, როდესაც აი ესეთ პოლიტიკურ მმართველობაში იმყოფები რა. აგერ ქალბატონი მოგვიყევი ოსეთის ომის ისტორია, ოსეთის არა გენაცვალე რა. ოსეთის არა. ჯერ ერთი პირდაპირ გითხრათ, არ შეიძლება ფიგურული წინადადებათა წყობა გაიგო ესე გაიგო პირდაპირ და მე სომხეთს რას ერჩიო რა. აი ნახეთ იცოდით. მოგესალმებით. პირველ რიგში ჩემგან თუ გინდა რომ გაიგო ამ ომის ისტორია, ეს უკვე პრობლემაა ქალბატონო ანანო, იმიტომ რომ ალბათ თქვენ იმ ასაკში უნდა ბრძანდებოდეთ, რომ საკუთარი ქვეყნის ისტორია მით უმეტეს უახლესი უნდა იცოდეთ. მე დღეს აქ ისტორიის გაკვეთის არ ვატარებ, მაგრამ ის რომ საქართველოს დაკარგა ეს ორი ტერიტორია, აფხაზეთის და სამაჩაბლოს, ეს იყო არასწორი პოლიტიკის შედეგი. კიდე ერთხელ გეუბნებით რა.
ერთადერთი რაღაცა იმ წამალაიძემ სწორად თქვა, იქ იყო კაციო, რომელიც ლაპარაკობდა იმპერია ინგრევა და ნანგრევებში ნუმღვებითო რა. წარმოუდგენელია ახალგაზრდა სახელმწიფოს ქონოდა იმის გააზრების უნარი, რომ სწორი საგარეო პოლიტიკა თავის დროზე დაეგა, ვინც ცადა, ზვიად გამსახურდია, მის კაცი მოკლეს. ხო და როდესაც არარსებულმა სახელმწიფომ საქართველოს პირდაპირ გეუბნებით ამას შევარდნაძის ეგრეთ წოდებული მმართველობით დაიწყო ტრაკის თამაში, რუსეთის ფედერაციამ განახორციელა ეს აქტი, ჩადებული ნაღმები სამაჩაბლოსა და აფხაზეთში. აი ეს იყო რეალობა. ეს იყო რეალობა. და გამოიყენა ამაში საქართველოს მოსახლეობის ემოციები. და წარმოუდგენელი იყო ამოში ჩვენი გამარჯვება. ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ დანარჩენი ყველაფერი იყო манипуляция და манипуляციას აღუებდა რუსეთის ფედერაცია და ქონდა მას ამისი გეოპოლიტიკური შესაძლებლობები. აი მაგალითად ძალიან მარტივად გეტყვით ახლა რა. ყარაბაღის კონფლიქტის ისაიღეთ, რა. ეს ხო არ ხდებოდა 90-იან წლებში და უფრო ქვევით. სადამდე ჭირდებოდა რუსეთის ფედერაციას ეს ყველაფერი გეოპოლიტიკურად მართა სომხეთის სასარგებლოდ, მაგრამ როგორც კი დაიწყო დიდი გეოპოლიტიკური ცვლილებები და რა თქმა უნდა თავის საბრძოლო პროცესები გაშალა უკრაინაში, იმის გამო, რომ უკრაინის მხარდამჭერად გაეთიშა თურქეთი, ჩვეულებრივ მისცა აზერბაიჯანს პრიორიტეტი ყარაბაღში. აი როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი ახლა თუ თქვენ არიცით, რომ აზერბაიჯანი და თურქეთი ხშირად ერთ სახელმწიფოს უწოდებენ ორერში რა. რელიგია ერთი, მიმართულება ერთი, გენეტიკური კოდი ერთი და გეოპოლიტიკური ინტერესიც ერთი, რა თქმა უნდა, ხო? აი ასე იქცევა რუსეთი. რუსეთს საკმაოდ ძლიერი საგარეო დაზვერვის და გეოპოლიტიკის გამოცდილება გააჩნია. ეს არის სამართალმემკვიდრე იმ დიდი გეოპოლიტიკური დერჟავის, რომელსაც ერქვა საბჭოთა კავშირი და ეხლა პატარა საქართველო თავისი როგორ გითხრა რა დავარქვა შევარდნაძის ხელისუფლებას, მერი სააკაშვილის ხელისუფლებას, ან თუნდაც ივანიშვილის ხელისუფლებას რა. ერთადერთი კაცი, ვინც იყო ზუსტად გამსახურდია და ყველას ახსოვს მისი წარმოებული პოლიტიკა, როგორ შეუსრულა იქ ბორის ელცის თავის დროს. როგორ ჩამოიყვანა, როგორ არ მინდა ყველაფერს ამ ბლოკში მოყოლა, მაგრამ უნდა იცნობდე შენი ქვეყნის ისტორიას, რომ ამ ყველაფერზე ილაპარაკო რა. ეგ არის სიმართლე. ხო და ეს ადამიანი მოცილებული იქნა მმართველობიდან 6 თვე არაცადეს ხელისუფლებაში ყოფნა და მე სულ საქართველოს ხელისუფლებები იცვლება, რა თქმა უნდა, არაქართული ინტერესით, არასაქართველოდან, არაქართველი ერის და მისი საზოგადოების გავლით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ასე ხდება ყოველთვის. და ახლა დღესაც ანალოგიური იქნება აგერ, იმიტომ რომ ილუზიური მშვიდობა აქვს ქვეყანაში და არსებობს ბევრი იეგოხუჩიები, ბევრი ყანდურები, ბევრი ვოლსკები არსებობს ქვეყანაში, ბევრი გუბაზები არსებობს, ბევრი ეკაბესელი ბოსელიები არსებობს და არსებობს საზოგადოება, რომელიც პოლიტიკურად დეაქტიურია. ეს საზოგადოება არაა მიმართული საკუთარი ინტერესების დაცვისთვის, არ არის განათლება არ არის ქვეყანაში. ყველაზე დიდი ბომბი ჩადებული არის იმაში, რომ სახელმწიფომ არ აღზარდოს მოქალაქე, რომელსაც ეკრება პასუხისმგებლობის უნარი, თავისუფალი აზროვნების უნარი. წესიერ სახელმწიფოში ამ მოქალაქეს ამზადებენ ჩვეულებრივ იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მიიღოს, რო გახდება 18 წლის, რა არის მისთვის კარგი, რა არის მისთვის ცუდი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის კარგი, რა არის მისი სახელმწიფოსთვის ცუდი. და ჩვენს ქვეყანაში არიან ადამიანები, რომლებიც ხდებიან პარლამენტის წევრები და ამბობენ, რომ კანონი მათთვის არაფერია. და ისინი ფიზიკურ ძალას მიანიჭებენ პრიორიტეტს. და ამას ამბობენ პარლამენტის წევრები. როდესაც მათი შეგნების დონე უნდა იყოს იმხელა, რომ უნდა იცოდეს, რომ ძალის გამოყენების უფლება ესაა სახელმწიფო პრიორიტეტი. მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო პრიორიტეტი და სამართლებრივ სახელმწიფოში ყოველთვის ასე ხორციელდება ეს. და შენ ყავს მოქალაქეები, ახალგაზრდები, რომლებიც გახდებიან სრულწლოვნები და ექნებათ თავისი ხმის ამორჩევის კონსტიტუციური უფლება და ამ საზოგადოების იდეალები მერხიდანვე არის სხვა სახელმწიფოს იმაში, რა ქვია, ჩართული და სხვა სახელმწიფოს მიმართულებაზე გადასული და მოწონთ ამერიკაში როგორი ცხოვრება, მოწონთ თურქეთში როგორი ცხოვრება, მოწონთ
იტალიაში როგორი ცხოვრება, როგორ წავიდნენ სხვაგან სამუშაოდ, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და პატრიოტიზმის დეფიციტია ქვეყანაში. პატრიოტიზმის დეფიციტია პოლიტიკაში. პატრიოტიზმის დეფიციტია ქართულ სპორტში სიკამდე რა. ყველა მიმართულებაზე არ ვამაი მაგალითად ფეხბურთი აიღეთ. მაგაზე კიდე სალკე გასარჩევი თემაა და სალაბარაკოა ეს ასე რატო არის. პატრიოტიზმის დეფიციტი, ანუ ვინ აკეთებს ასეთ იმას რა ქვია, კაბალას ქართულ ფეხბურთში. იმიტომ რომ გუნდურობის ეს არ შეიქმნას. საერთოდ ერის ფსიქოლოგია, ერთიანობის ფსიქოლოგია, ხო? და გუნდურობის ფსიქოლოგია ეს ძალიან მოქმედებს ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესებში. აი მოქმედებს, იმიტომ რომ აი ესეთ მდგომარეობაში ვიმყოფებით ჩვეულებრივ ნარკობარონებს, აი ამ პოლიტიკურ ბარონებს, აი ამ საზღარ ადამიანებს უკავიათ ხელში ყველანაირი ბერკეტი ძალაუფლების და ლაპარაკობენ დღეს ქართული ხალხის სახელით და გეუბნებით მე რეალობას მინდა ყველა მანდილოსანს მიულოცო, მათ შორის ვისარგებლო შემთხვევით და 8 მარტი არის და მინდა რომ ყველა მანდილოსანს მიულოცო, მაგრამ ქვეყანაში სადაც 200 ლარია პენსია 300 евро და 200 евро უნდა ყვავილის ბუკეტებს რო იღიდო რა. ესეთი რაღაცა გერ ევროპაში არ ხდება და საქართველოში ასე ხდება. და კარაკი 20 ლარი ღირს 250 გრამიანი კარაკი. ქვეყანაში სადაც 200 ლარია პენსია. და 100 ლარი აქვს იმას ომის მონაწილეს, რომელმაც 20 წელიწადში სამეული ომი გაიარა სახელმწიფო. ბევრი პრობლემებია. და უმთავრესი პრობლემა არის საზოგადოების გათიშულობა და არასწორად აღქმა პოლიტიკური მოვლენების. ეს არის პრობლემა. აი აქ მინდა ყოველთვის დაუბრუნდები, ამას მე ყოველთვის ვილაპარაკებ, ამას ჩემი პრობლემა მდგომარეობს სამწუთას იმაში, რომ მე არა მაქვს მეტი დრო, რომ დროულად უპასუხო ყველანაირ ამ მოვლენებს რა. არ ვიცი მე აქ ახლა 1000 პროვოკატორი რაღაცას დაწერს სუსის წარმომადგენელი მე მაგათ ამაპირებ რაღაცას უპასუხო და არც ამაქვს მაგის სურვილი ყველას თავისი აზრი აქვს აზრის გამოხატვის უფლება აქვს მაგრამ ის რეალობა რაც ჩვენ ქვეყანაშია სამწუხაროდ ეს რეალობა არ იცვლება და რა თქმა უნდა არ შეიცვლება უახლოეს მომავალში რა იცით რა მეგვერს კიდე აი რაზე გავაკეთებდი აქცენტს და ალბათ გავაკეთებდი ამ აქცენტს ყველაზე მცირედ, როდეს ყველაზე ხაზგასმით გავაკეთებდი რა. იაგო ხვიჩია, როდესაც გამოდის და ლაპარაკობს ქართულ ჯარში სავალდებულო გაწვევების გაუქმებაზე რა. ეს ნაბიჯვარი ერთი არ გამოსულა და არ უთქვია, რომ როცა იყო ეს მისიები ავღანეთში, ერაყში, ეს მისიები უნდა შეწყდესო. აი ესეთი კონტინგენტით, როგორც ვარ წარმოდგენილიო, ხო? მაგალითად, ხო, ევროპის წევრი ქვეყანა არის, საბერძნეთი თქვენ იცით, ხო, 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი ერაყში. 7-8 ჯარისკაცი ყავდა გაგზავნილი, რა. ჩვენ 1000-1500 კაცი ამერიკის და გერმანიის მერე ჩვენი კონტინგენტი ეს პატარა ქვეყანა, რომელიც არაფრის წევრი არა ვართ, ვიყავით იქ წასული და მსხვერპლიც რა თქმა უნდა იყო რა. ერთი არ გამოსულან ესენი და ამათი ტუალეტის პოლიტიკური ძალა და ერთი არ უთქვიათ, რომ ესეთი გაწვევები უნდა გაჩერდეს. რატო? იმიტომ რომ ავღანეთიდან საქართველოში მოედინებოდა ნარკოტიკი, ეგრეთ წოდებული სუფთა. ხო და ესენი ეს დედამოწყნულები ამ ყველაფრის წილში იყვნენ რა და აი ამ ნარკოტიკების შედეგი რა თქმა უნდა აგერ არის საზოგადოების ტყავზე არის იგრძნობა ეს ყველაფერი რეგულარულად და რანაირად. მე ახლა ამ ეთერში ამაზე ლაპარაკი არ მსურს. იმიტომ რომ ნუ ამ მოკლე პერიოდში იმავს კენი რა ქვია სერიოზული მხილებები გავაკეთე ამათ ეგრეთ წოდებულ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით და როგორც უყურებ მე მაგათ პროპაგანდოლებს აეწვათ იქ რაღაცა ნინი ბადურაშვილები რო ყავთ ნარკორეალიზატორები ეგრეთ წოდებულ ფეშენბომუნჩი და ისა კიდე კოკი ფერაზები მეტრაკეები რო ყავთ და კიდე ისინი ანდრი ჯოხაძეები და აი ეს დროჟებს ტკივათ რა ეგ ყველაფერი რა სერიოზულად ვინც ქმნის მე პოლიტიკას ხელისუფლების ამათ კიდე ცალკე მოუბრუნდები ამაზეც კიდე ცალკე ამაზე მოვიცლი მე ამ შემთხვევაში მინდა რომ უბრალოდ ნათელი მომეფინა აი ამ სიმასხარავაზე რაც ხდება ვინც რევს წყალს და მე ვინც იჭერს ამ ყველაფერში თევზს რა აი ეს მინდოდა მეთქვა და ჩვენ ახლა თქვენ გადაწყვიტეთ თქვენ შეხედეთ
თქვენ აწონეთ, თქვენ დაწონეთ, თქვენ თვითონ გაანალიზეთ, რასთან აკეთებთ საქმე და გამოიტანთ, რა თქმა უნდა, მე მჯერა, რომ თქვენ ყველას გეყოფათ გონება, გამოიტანოთ ამ ყველაფრიდან, ამ რებუსებიდან აზრი, რასაც გეთამაშება თქვენ საქართველოს ხელისუფლება რა. მის თქმა მინდოდა სულ გისურვებთ წარმატებებს და აუცილებლად იქონიეთ სიფხიზლე აი ამ უბედურებასთან მიმართებაში.